გვეგონებთ ახალ სამსაათზე ინციდენტი ბოლნისის რაიონში სოფელ ხიდისყურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის სარეჯან ჩხეტიანის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლასა და სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ვალერი ნაბიევმა. იგი აცხადებდა, რომ ამ შეკრებით მუშაობაში ხელი ეშლებოდა და მოსახლეობას დაშლისგან მოუწოდებდა, თუმცა მისი მოწოდების მიუხედავად ჩხეტიანთან ამომრჩევლების შეხვედრა გაგრძელდა. კოალიციის კანდიდატმა ადგილობრივების საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით ჩართოლანმა კი ყურადღება გაამახვილა ნაბიევის მდებას და აღნიშნა, რომ ერთი წლის წინ ნაბიევი ფულის არამიზნობრივი გახარჯვისთვის დააკავეს და 70,000 ლარი გადაახდევინეს. დღეს კი ასეთ პირებს ხელისუფლება მოსახლეობის დაშინებისთვის იყენებს. იყო მცდელობა ჩვენი შეხვედრის ჩაშლისა. ამ სოფლის გამგებელი მოვიდა ნასვამ მდგომარეობაში, დაიწყო ძალიან ისეთი უწმაწური სიტყვებით მიმართა ხალხს, მაგრამ რეაქცია ამ ხალხის ალბათ დაინახეთ როგორი იყო და ვერ გამოუვიდა ეს ჩანაფიქრი. ჩვენ ვიცით ყველა ადამიანი, ვინც არღვევს კანონს, ვინც ზეწოლას ახდენს ადამიანებზე, ვინც მოსყიდვით არის დაკავებული ამ ადამიანების მოგეხსენებათ, 20 ლარებს არიგებდნენ, ახლა აწიეს და 90 ლარს ურიგებენ ყველა მათ მომხრეს. გუშინ ქონდა ესეთ ფაქტს ადგილი, რომ ერთ-ერთ სოფელში სადაც შეხვედრა ქონდა, შეკრიბეს ადამიანები, დაუკლეს ცხვარი, 250 ლარები დაურიგეს, რომ ჩვენთვის შეიშალათ აქცია.